სახელი გვარი ასაკი, საიდან ხარ? ასაკი სავალდებულოა. ფიფია სულხანი, დასავლეთ საქართველოს წარმომადგენელი, კონკრეტულად სოფელი საჩინოდან. რას აკეთებ სულხანში? რაღაც ტრანსფორმერ ნომერს, რომელიც რომელსაც საიდუმლოდ დავტოვებ, რომ ერთი ხელი ჩაიდო და რაღაცა ისე იყო, ამაზად რო იყოს, ხო ხდები აი ესე. რატო გადაწყვეტა ნიჭიერში გამოსვლა? აა, ესე კითხვა არ დამისვა. ხო, შემდეგ next მითხარი და წამახვიე. ახლა მითხარით გავიდეთ პირველი. რა მოულოდნელობა ის, მე გადი და გადი შენებურად გადი. შენებურად გადი? არ შემასხვიდა, ახლა გოგო შენებურად გადი. არ მომწრა თავი. თავი არ მომწრა, გადა. აი, მოწოს ეს ხალხი. გამარჯობათ. გამარჯობათ. გაგვეცანი თუ შეიძლება? ფიფია სულხანი. და სასიამოვნო რა შეგვისრულებ, ცეკვავთ რამე? არა, ვარ დამწყები დიზაინერი და შევასრულებ სათანადო ნომერს. აბა დავიწყოთ. მე შემოგთავაზებთ ისეთ ნომერს. გადიგი. აი რა кай მოდელი ყოლია ფიფია. ძალიან კარგი. ეს ნომერი შეუულია გააკეთოს ყველა იმ ადამიანმა, რომელმაც შეუულია მაკრატელი იხმაროს. დღეს მოხდება ტრანსფორმაცია რაღაც რაღაცეების. აბა ტრანსფორმაცია თუ მოხდება ჩემზე? პიწოცი ვანიკო. აი ხლა ამ გოგო საცვია ეგრეთ წოდებული ბოდი, თუ რაღაცა და ის უნდა დაჭრა? საცურაო კოსტუმი. საცურაო კოსტუმი, რომელიც შეიძლება გარდაიქმნეს უკეთესად, აი უფრო უფრო ლამაზი რო გახდეს. ლამაზი რო გამოვიდეს. შენდობი ვანიკო. შენს კაიტანზე ხარ რო იცოდე? კარგი, გელოდებით. კარგით? ეხა კი, მაგრამ რა უნდა მოჭრას ეხა იმას რაღაცია. სად მიდის? მანვე ვერ ჩავაგენაც ვარ. ქუჩურიებ, თხილა ქუჩურიეს თან. გავიგონე, გავიგონე, ქავატანოია, გავიგონე. ვაიმე, სასიც ვილია. აუ, სამოჭერიკა. Come on and get your kicks now, you don't need Oh, რა ამას რაღაცა საკეთებს. ხილა ვიყავი, რომ რამე მნიშვნელოვანი არ მომაჭრა. რა გაქშენ მან მნიშვნელოვანი. თავზე რა გაუხარდა, ვაიმე. ვაიმე, წერჭო გოგო, საკეთებს. წერჭო. შე არჭო. ნახე რა ამაზი ორნამენტები, ანანასებს გავს. ანანასებს სხვა რამე გავს უშო. ანანასებს. არა, ისიც ანანასებს გავს. ანანასებს არა. ანანასებს. ერთი და ერთი. ეგ არის კლიენტები რაც გამოვიდა ამ საცურაო კოსტუმიდან. აი, რა კარგია. ძალიან ლამაზი არის, ეფექტური არის, შეიძლება ადამიანებმა გამოიყენონ და როგორ გითხრათ, აი თავის ტრანსაცმოს გაუკეთონ უფრო კარგი ვიზუალური ხარე, არ ხარ ისე ტრანსაცმელი. შეიძლება სწრაფად გაკეთდეს. ტრანსაცმელი. რა არის, აი რო ადიან ხოლმე ჟიურის წევრები და ეხლა არადოს არ მომდომებია. როგორ მომინდა ეხლა რომ მომეჭრა მან რაღაცა დამეჭრა. დავხერდი მაგას. არაჩოლებრივი მადლოსანი ყავდა მე გეტყვიკის. ერთმნიშვნელოვნად კი. მადლობა. მეც ვამბობ კი. ძალიან მადლობა. მეც ვამბობ კი. მადლობა რუსკა. გადასულიყა შენეთში და აბა შენიცი. გელოდები ჩემს ტურში. მოგზაუდები გასავასი. მოგნე გელოდები ჩემს ტურში. ამ გოგოს განაში არ დაგინა ხო მოსული? აიმე არა, ორთმა მიყვან. მანდარა, მანდნუ ვერ გახვათ მანდა. ეს